მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო, თქვენ უყურებთ ეროვნული ლიგის საფეხბურთო მიმოხილვას, რომელიც ყოველ ორ შაბათს 23 საათზე გავახოლმე საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხის ეთერში. მოგეხსენება, დაიწყო საქართველოს ჩემპიონატი ფეხბურთში ახალი სტრუქტურით, 10 გუნდი ითამაშებს ეროვნულ ლიგაში 36 ტურად, 4-4 ჯერ შეხვდებიან გუნდები ერთმანეთს და მიყვეთ ქრონოლოგიურად. ჩემპიონატი გაიხსნა სამტრედიის მოქმედი ჩემპიონის და ქობულეთის შუქურას მატჩში, გია ცეცაძეს რამდენიმე საკვანძო ფეხბურთელი აკლდა და გაიხსნა ძალიან ლამაზი გოლით. დავით რაჟამაშვილმა შორეული დარტყმით მოახერხა ანგარიშის გახსნა ამ შეხვედრაში. მე-19 წუთი იყო სამტრედიაში, როცა გაისროლა შორიდან რაჟამაშვილმა და უძლური იყო აქ ქობულეთელთა მეკარე. მშვენიერი სეზონი ჩაატარა შარშან სამტრედიამ, მოიგო გარდამავალი ჩემპიონატი და უკვე გია ცეცაძის გუნდი დაიცავს საქართველოს პრესტიჟს ჩემპიონთა ლიგაზე. რა თქმა უნდა, ეს ურთულესი ამოცანაა, კიდე უფრო გაძლიერება დაჭირდება ამ გუნდს, რისი რესურსიც წესით უნდა ქონდეს სამტრედიულ კლუბს. თუმცა ვნახოთ, როგორ გამვითარდება მოვლენები. უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ქობულეთელები საკმაოდ კარგად გამოიყურებოდნენ, მობილურად გადადიოდნენ შეტევაში, კარგად იცავდნენ თავსაც, ეტყობოდა მწვრთნელის ხელი აჭარულ გუნდს. ეს წესების დარღვევა, რომელიც 29 წუთზე ინიშნება სამტრედიელთა კარის მიმართულებით, ბურთან მივიდა ირაკლი კლიმიაშვილი, ჩააწოდა ძალიან მზაკრულად იქ არეულობა საჯარიმოში და საბოლოოდ ლევან საბაძე, რომელიც გაეპარა მცველებს, ისარგებლა სამტრედიელთა დაცვის უყურადღებობით და 29 წუთზე გაათანაბრა ამ შეხვედრაში ანგარიში. ნუ მაინც და მაინც კარგად ვერ ითამაშა ვერც ომარ მიგინეიშვილმა, მაგრამ მაინც დაცვის შეცდომაზე უნდა გავაკეთოთ აქ აქცენტი, იმიტომ რომ სტანდარტულის დროს ასე თავისუფლად კარის წინ აღმოჩენილი ფეხბურთელი, როგორც წესი, გადამწყვეტი ფაქტორია ხოლმე. შესაბამისად აქ სამტრედიელებმა ვერ აღარაფერი გააწყვეს და ანგარიში გათანაბრდა. პირველი ტაიმი ასე დასრულდა 1-1. უნდა აღინიშნოს, რომ მეორე ტაიმშიც საკმაოდ კარგად გამოიყურებოდა ქობულეთის შუქურა. აი, ხედავთ თქვენ კუტალიას, ერთად გამორჩეულ ფეხბურთელს აჭარელთა შემადგენლობიდან, რომელმაც ძალიან დიდი მოცულობის სამუშაო შეასრულა. ეს კი მომენტი, როდესაც 67 წუთზე მეორე ყვითელი ბარათი მიიღო შუქურას ბრაზილიელმა ლეგიონერმა ჯეფერსონმა. ძალიან ხისტად წავიდა ის მეტოქეზე, დაიმსახურა მეორე ყვითელი ბარათი და ნაადრევად მოუწია მოედნის დატოვება. ნახეთ განმეორებით ეს ეპიზოდი, აშკარად იმსახურებდა მეორე გაფრთხილებას ჯეფერსონი. შესაბამისად გიორგი ყრუაშვილმა ის მოედნიდან გააძევა და პრაქტიკულად შეუსრულებელი მისიის წინაშე აღმოჩნდა ქობულეთის შუქურა, მაგრამ მათ სასახელოდ უნდა ითქვას, რომ არ მოდუნდნენ ქობულეთელთა მცველები, ძალიან კარგად ითამაშეს დაცვაში და ჩემპიონს დააკარგვინეს ძალიან საჭირო ორი ქულა. სამტრედიამ საბოლოოდ ძალიან მნიშვნელოვანი ქულები დაკარგა, კარგად იდგნენ დაცვაში აჭარლები და მოახერხეს სამტრედიიდან ძალიან მნიშვნელოვანი ქულის აღება მათთვის. რაც შეეხება მოქმედ ჩემპიონს, პირველივე ტურში დაკარგა დაუგეგმავი ქულები გია ცეცაძის გუნდმა და ნახოთ, როგორ გააგრძელებენ სამტრედიელები თამაშს უკვე შემდეგ შეხვედრაში. უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ სერიოზული საკადრო დანაკლისი ჰქონდა სამტრედიას, არ იყო დავით ჯიქია, რომელიც შარშანდელ სეზონში ერთ-ერთი გამორჩეული იყო, ნუ უკვე გუნდიდან წასულ ფეხბურთელებზეც შეგვიძლია ვთქვათ. ბუდუზი უზივაძე, რომელიც ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი გახდა, ასევე ბაჩანა არაბული, რომელიც ძალიან კარგად გამოიყურებოდა სამტრედიელთა შემადგენლობაში, წელს უკვე გუნდში აღარ არიან. საბოლოოდ ფრე 1-1. სული დასაწყისია, მაგრამ ნუ ფეხბურთია და ვეცდებით, რომ გამოვასწოროთ ჩვენ რა. წინ არ გამოგვივიდა თამაში ისე, როგორც გვინდოდა. მაღაზე ლაპარაკს, შემილია ვთქვა ტრაფარეტული სიტყვა, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. თავარია, რომ ჩვენთვის ცუდი შედეგია ფრე და ნუ ვეცდებით, რომ ეს გართულებული საქმე მერე გავიოლოთ და გამოვასწოროთ.
სამტრედის თამაში ჩატარდა შაბათს, კვირას 5 მარტს კი 4 თამაში ჩატარდა საქართველოს ეროვნულ ლიგაში. საჩხერის ჩიხურამ გარდამავალი ჩემპიონატის ვერცხლის პრიზიორმა მიიღო გორის დილა. სოსოფრუიძე ვის აურამ არის წინააღმდეგ, რომელიც ახალბედაა საქართველოს ჩემპიონატში, ებრაელი სპეციალისტი, რომელიც ავარჯიშებს გორელებს. გორელებს საკმაოდ სერიოზული შემადგენლობა ყავთ, რამდენიმე საინტერესო ლეგიონერიც გამოდის გორელთა შემადგენლობაში: ჟან დერეტი, ლეონარდო რიბეირო, ლეანდრო, რომერიკეტოუ, ალიო აბუბაკარი, სელიუტ არვალე. 6 ლეგიონერი ყავს და პლუს უცხოელი მთავარი მწვრთნელი გორის დილას. ამ მატჩის ფავორიტად მაინც საჩხერელები მიიჩნეოდნენ, რომლებიც საკუთარ არენაზე მოგეხსენებათ ვერ თამაშობენ და უწევთ ზესტაფონში თამაში, თუმცა ზესტაფონშიც აქტიურად ჩადის მოგეხსენებათ საჩხერელი გულშემატკივარი, რომელიც მუდამ თან ახლავს თავის საყვარელ გუნდს და ისინი მუდმივად ამხნევებენ ლურჯებს. პირველი შეტევა ამ შეხვედრაში სწორედ ჩიხურამ განახორციელა მეტოქის კარის მიმართულებით. ხედავთ ამ შეტევას, შორეული დარტყმა არ გამოვიდა, შემდეგ უკვე მარცხენა ფლანგიდან გავითარდა ესიერიში, მაგრამ კარგად თამაშობენ მცველები. ლექსო ყვახაძე გუნდის კაპიტანია, კლდა გორის დილას, რომელიც დაცვაში შეუცვლელია ხოლმე როგორც წესი. ეს კი უკვე დილას შეტევა, ხედავთ ლეონარდო რიბეიროს მერვე ნომერს გორის დილასი, რომელიც არის ძალიან ტექნიკური, ძალიან სწრაფი ბრაზილიელი ლეგიონერი და არტყამან კარის მიმართულებით, მაგრამ ვერაჯობა ამ ეპიზოდში დინო ჰამზიჩს, რომელიც ერთ-ერთი გამორჩეული იყო წინა სეზონშიც მთლიანად მეკარეებში საქართველოს ჩემპიონატში, ამჯერადაც დამაჯერებლად გამოიყურებოდა ჰამზიჩი. პირველი ტაიმის საკმაოდ კარგი სანახავი გამოდგა, რამდენიმე ძალიან სახიფათო შეტევას წავიდა ჩიხურას კარში, აქტიურობდნენ ლეგიონერები. აი ეს არის მომენტი, როდესაც ძალიან საინტერესოდ გაითამაშეს ჯარიმა გორელებმა ჩაწოდება და უკვე ვეღარ ახერხებს გატანას გორის დილა, არადა ანგარიშის გახსნის შანსი ნამდვილად ჰქონდათ სტუმრებს ამ შეხვედრაში. პირველ ტაიმში არაფერი შეცვლილა, 0-0 დასრულდა პირველი ნახევარი. გაუსწროთ წინ ოდნავ მოვლენებს და თქვათ, რომ არც მეორე ტაიმში გასულა გოლები, მაგრამ დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე შეკრებილ გულშემატკივარს ნამდვილად არ მოუწყენია. ეს კიდევ ერთი გამწვავება სცადეს აქ გორელებმა, მაგრამ კარგად ითამაშა აქ გიორგი განუგრავამ, რომელიც დაეხმარა მცველებს და საბოლოოდ განმუხტა სახიფათო სიტუაცია თავის კართან. აუცილებლად უნდა ვახსენოთ ისიც, რომ კვლავ ძალიან კარგად ყავს გუნდი დაბალანსებული სოსოფრუიძეს, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილია საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში. არიან საჩხერეში გამორჩეული ფეხბურთელებიც, ისეთებიც, რომლებსაც მოურგიათ საქართველოს ნაკრების მაისურის. აქ არის ნიკოლოზ გელაშვილი, აქ არის გიორგი გაბედავა. სწორედ მის მიერ შესრულებულ საჯარიმო დარტყმას ხედავთ ჩვენ, რომელსაც გაჭირვებით გაუმკლავდა მიხეილ მუჯირიშვილი. საბოლოოდ 0-0 ქულები გაიყვეს საჩხერის ჩიხურამ და გორის დილამ. იყო გარდამავალი უპირატესობით თამაში, ორივე კართან მათ იყო სახიფათო მომენტები. ჩვენის მხრიდან მე ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი ტექნიკური წუნი იყო, რომელიც თქვათ აუცილებლად გამოსასწორებელი არის და შემდეგ თამაშებში თუ ჩვენ ამ წუნს ვერ გამოვასწორებთ, რა თქმა უნდა გაბიჭირდება. საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატში ჩაერთო რა თქმა უნდა ქვეყნის ყველაზე ტიტულოვანი გუნდი თბილისის დინამო გაახალგაზრდავებული შემადგენლობით, ახალი ძველი მთავარი მწვრთნელით. მოგეხსენებათ, რომ საწვრთნელი შეკრების დროს
Vyacheslav Grozny shetsvala Kakha Kacharavam da pirveli gamarjobis mopovebats moakherkha Tbilisis Dinamom, romelits sakutar moedanze shekhda Potis Kolkhets. Gamorcheuli fegburtelebi qaws, ratkma unda, Tbilisis Dinamos, Bachu Arabuli, Otar Kiteishvili, Georgi Papunashvili, isini akhalgazdebi arian, magram shveniurat arian ertmanetshi shetamashebuli, gamochda es am shekhvedrashi, tumtsa ukmad arqopilan Arts Gelasanaias pegburtelebi, kargi pegburti itamasha Kolkhetma, ai ert-erti epizodi, rodesats Tamas Jishkarians შვენიერი solo raid-i გამოუვიდა, შემდეგ პასიც გააკეთა საჯარიმოში, მაგრამ არფონგ დაფმა ert-ertma legionerma Potis Kolkhetisa ვერ მოახერხა ბურთის გატანა. Ოცდამეხუთე წუთზე კი თამაშის ერთადერთი გოლი გავიდა, მარჯვენა ფლანგზე გავითარდა დინამოს იერიში, ოთარ კიტეიშვილმა ჩააწოდა საჯარიმოში, ბურთს გამოეხმაურა ბაჩანა არაბული, დაასწრო მან გაბრიელ თებიზეც, რომელიც მაინც და მაინც კარგად არ გამოუვიდა და გაიტანა შეხვედრის ერთადერთი გოლი, როგორც საბოლოოდ აღმოჩნდა. Კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ ბაჩანა არაბული, რომელიც ჩარშან განათხოვრებული იყო სამტრედიის შემადგენლობაში და ერთ-ერთი საუკეთესო იყო ამ გუნდში, დაბრუნდა ის დინამოში და როგორც ხედავთ, პირველივე ტურში მოახერხა თავის გამოჩენა. Ჰქონდა მაინც გათანაბრების შანსი პირველივე ტაიმში თან ფოთის კოლხეთს, ისევ თამაშ ჯიშკარიანი ამჯერად დამაგვირგვინებელ ფაზაში არ იყო მაინც და მაინც დამაჯერებელი, არა და კარგი სისწრაფე აკრიფა, მოიგო პოზიციაც, შევიდა საჯარიმოში ერთი შეხებით სადა კარისკენ ბურთის გადაგზავნა, მაგრამ არ გაუმართლა ამ სიტუაციაში. ეს უკვე მეორე ტაიმის ფრაგმენტებია, ხედავთ თქვენ ძალიან საკამათო ეპიზოდს, როდესაც გიორგი პაპუნაშვილი, დინამოელთა კაპიტანი, მეათე ნომერი წაიქცა ფოთელთა საჯარიმოში ერიკო ტიენოსთან ორთა ბრძოლის დროს, მაგრამ გიორგი ვადაჭკორიამ ამ შეხვედრის არბიტრმა გადაწყვიტა, რომ იქ თამაშის წესების დარღვევა არ ყოფილა. გელასანაეს ფეხბურთელების სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მეორე ტაიმში საკმაოდ ბევრი სახიფათო მომენტი შექმნეს დინამოს კართან. ერთ-ერთ ეპიზოდში, რომელსაც თქვენ ეკრანზე ხედავთ, ითხოვდნენ 11-მეტრიანის დანიშნასაც, მაგრამ ვადაჭკორიას გადაწყვეტილებით იქ სიმულაციას ჰქონდა ადგილი და ერთ-ერთმა ფოთელმა ფეხბურთელმა მიიღო გაფრთხილება. აი, ყველაზე საინტერესო კი გამოდგა ხუთი დამატებულიდან ბოლო ორი წუთი, როდესაც სერგეი ლიტოვჩენკომ, დინამოს მეკარემ, ორი ძალიან მნიშვნელოვანი ბურთი მოიგერია, ჯერ გურამ ლუკავას, აი დააკვირდით, შესანიშნავად დაარტყა ლუკავამ და ოდნავ წინ იყო გამოსული ლიტოვჩენკო, მაგრამ მაინც მოახერხა რეაგირება. ამის შემდეგ ინიშნება კუთხური და უკვე ვარლამ კილასონიას აქვს ბოლო წამებზე დინამოსთან ანგარიშის გათანაბრების შანსი. Ვერ დაარტყა კარგად, მომზადებელი შეხვდა ამ დარტყმას კილასონია და ადვილად დაეუფლა ბურთს ლიტოვჩენკო. Საბოლოოდ 1-0 და ძალიან მძიმე ბრძოლაში მოიგო თბილისის დინამო. ტურის კიდევ ერთი შეხვედრა გაიმართა ლოკომოტივზე, სადაც თბილისის ლოკომოტივი შეხვდა ბათუმის დინამოს. ასევე ძალიან საინტერესო უნდა ყოფილიყო ეს შეხვედრა და სრულად გაამართლა მოლოდნილი ამ მატჩმაც. სხვათა შორის დაფიქსირდა ისტორიული შედეგიც, უკვე მე-12 წამზე დაინიშნა პენალტი, რომელიც საქართველოს ჩემპიონატების ისტორიაში არის ყველაზე სწრაფი. Ხედავთ, 12 წამია სულ გასული შეხვედრის დაწყებიდან და ინიშნება 11-მეტრიანი ლოკომოტივის კარის მიმართულებით. Რეხუიაშვილმა დააღვია აქ თამაშის წესები, თუმცა პენალტის შესრულებასაც რა თქმა უნდა ცოდნა უნდა. თორნიკე თარხნიშვილმა ძალიან უყურადღებოდ იმოქმედა ამ სიტუაციაში, რატომღაც გარისკა გაუშვა ბურთი ძალიან სუსტად პირდაპირ ცენტრში და რა თქმა უნდა ლოკომოტივის მეკარეს ამ ბურთის დაფიქსირება არ გასჭირვებია. ამის მიუხედავად მე-9 წუთზე მაინც ახერხებს დაწინაურებას ბათუმის დინამო, გოლი გააქვს თემურ შონიას, რომელმაც ბურთს შეუცვალა მიმართულება მას შემდეგ, რაც კუთხური მოაწოდეს ბათუმელებმა. სხვათა შორის თემურ შონიამ უკვე პირველ ტურშიც გაიტანა და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ის იყო მიწვეული საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში, უზბეკეთთან მატჩის გამოიჩინა ბათუმელთა ნახევარმცველმა თავი და ეს იყო სხვათა შორის ბათუმელი ფეხბურთელის პირველი
Batumis Dinamos Pegmutelis pirueli sanakrebo goli sakartvelos istoriashi. Ai ase gatanavda angarishi 91 წუთზე თემურ ღონღაძის ჩაწოდების შემდეგ ირაკლის სიხარულიძემ შვენიურად შეარჩია პოზიცია ბათუმელთა საჯარიმოში და არანაირი შანსი აქ მეკარის აღარ ჰქონია. Ძალიან კარგი გოლი გამოუვიდა ირაკლის სიხარულიძემ და ძალიან მალე 82 წუთზე უკვე ნოდარ გავთარაძემ მოპარა ბურთი მცველებს, ჩავარდა აქ აშკარად ბათუმის დინამოს დაცვა. Შეცდნენ ისინი, ჩააბარეს უმკინოლო სიტუაციაში ბურთი მეტოქეს და ირაკლის სიხარულიძემ უკვე დუბლი გაიფორმა, 10 წუთში შეასრულა ლოკომოტივის ფორვარდმა დუბლი. Პირველი ტაიმი ასე დასრულდა 2-1. Მეორე ტაიმში კი ძირითადად უტევდა ბათუმის დინამო, რა თქმა უნდა ისინი არ ეგუებოდნენ მარტს, აი ეს შორეული დარტყმა ბათუმელთა შესრულებით, რომელიც მოახერხა და აიღო ლოკომოტივის მეკარემ. ეს კი ბოლო წამები, როდესაც კიდევ ერთხელ გადარჩა ლოკომოტივი, ბოლო წამზე შეეძლო ბათუმელის ანგარიშის გათანაბრება, მაგრამ ხარიხამ გადაარჩინა ლოკომოტივი და ძალიან საჭირო გამარჯვება მოიპოვა გიორგი დევდარიანის გუნდმა. ჩემპიონატის სტარტი ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის და ყველა გუნდისთვის, მით უმეტეს ახლა ყველა დიდი მოულოდნელობით ველოდით ამ ჩემპიონატის დაწყებას, იმიტომ რომ რაღაც ახალი ფორმატი აქვს, უფრო გაძლიერებული ჩემპიონატის მოლოდინი გვაქვს ყველას. ყველა ვიცით, რომ ბევრად მე მგონი ყოველ შემთხვევისთვის, რომ უკეთესი გუნდები არის წელს ამ ათეულში თავმოყრილი, ვიდრე სხვა წლებში იყო. იგივე ხო ბათუმის დინამოც რო არ იყო ადვილად მოსაგები გუნდი, ზუსტად ვიცოდი, იმიტომ რომ შარშანდელი სეზონიც ძალიან კარგად ითამაშა გუნდმა და თურქეთშიც მეც მქონდა საშუალება, რომ ენახა ბათუმის დინამოს თამაშები, ისევე როგორც ბათუმის დინამოს მწვრთნელებს ჩვენი და ამდენად მეტნაკლებად რეალური წარმოდგენა გვქონდა ერთმანეთზე და გამართლდა კიდევაც ის იმედები, რომ იქნებოდა დიდი ბრძოლა და ძალიან რთული თამაში. ეს კი ჩვენი მიმოხილვის ბოლო შეხვედრა. საბურთალო მასპინძლობს ქუთაისის ტორპედოს. ეს მატჩიც გაიმართა თბილისში, ლოკომოტივის სტადიონზე. ორი ძალიან საინტერესო გუნდი, რომელმაც ორივე მათგანმა გაიარა შეკრება თურქეთში, ანტალიაში. ჩაატარეს ძალიან საინტერესო მატჩები. ორივე ყავს მშვენიერი შემადგენლობა. ქუთაისის ტორპედომ უკვე მოასწრო სუპერთასის ფინალის თამაშიც. ქუთაისელი გულშემატკივრისთვის სამწუხაროდ ტორპედო დამარცხდა იმ შეხვედრაში, მაგრამ ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე ანგარიშგასაწევი ძალა და ერთ-ერთი მთავარი ფავორიტი იქნება ქუთაისის ტორპედო მიმდინარე სეზონში, ისევე როგორც საბურთალო, რომელიც მშვენიერ გამართულ ფეხბურთს აჩვენებს გია ჭიაბრიშვილის ხელმძღვანელობით. ხედავთ თქვენ მომენტებს, ნიკა საბანაძეს ტორპედოს მე-11 ნომერს შეეძლო ორ ეპიზოდში, რომ გაეხსნა ამ შეხვედრაში ანგარიში, მაგრამ დამაგვირგვინებელ ფაზაში მისი დარტყმული მაინც და მაინც კარგი არ გამოდგა. ეს კი უკვე პასუხი საბურთალოსგან, ლაშა შინდაგორაძემ შორიდან დაარტყა და მოახერხა რეაგირება როინ კვასხვაძე. კიდევ ერთი მომენტი. თბილისელები აკონტროლებენ ბურთს, ძალიან კარგი გადაცემა გააკეთა გუნდის ლიდერმა ამ ეპიზოდში, ხარაიშვილმა, რომელიც კაპიტნობს საბურთალოს. კარში ურტყავდა ვაგნერი, ფრანგი ლეგიონერი საბურთალოსი, მაგრამ აქაც კარგი იყო ტორპედოს მეკარე. ეს კი უკვე მატჩის ბოლო წუთებია. კიდევ ერთი გასოლა ვაგნერ გოლსალვეშისგან, ჯერ ბურთი ხვდება ძელს, შემდეგ კი კოხრეიძის დამატებაზე უკვე გიორგი ქიმაძე, ტორპედოს მარჯვენა მცველი, თამაშობს ძალიან კარგად. აქაც გაუმართლათ ქუთაისელებს. მეორე ტაიმში აშკარად უკეთ გამოიყურებოდა საბურთალო. ეს კი მატჩის უკანასკნელი წუთებია. მაინც ვერ მოახერხა ანგარში შენარჩუნება სტუმარმა გუნდმა, ჩაწოდება სტანდარტიდან და გიორგი კოხრეიძემ, რომელიც შეცვლაზე შემოვიდა, შეეძლო მანამდეც გატანა. საბოლოოდ მაინც შეუცვალა ბურთს მიმართულება და ძალიან მნიშვნელოვანი სამი ქულა მოუპოვა საკუთარ გუნდს ახალგაზრდა ფეხბურთელმა.
Rachea Heba Shemdek, Tur Shukura Umaspins Lepskutaisis Torpedos, Turis Central Urimachiga in Marteba, Tbilisi, Romul Sacrat Kmauda Shemok Tawazep, Transpirda Piletarci, Lokomotiv Umaspins Leps Tbilisi Dinamos, Kolheti Saburtalo, Dila Dinamo Batumida, Asevit Zalien sa intereso, Sharsham Deli Pinalis Gameoreba, Santredia Chihura. Meki gemșii dobebit momaval ce hodram de, ce gaxenep trom, levan gudușauri, odzvabodot compus, nimohilas.